მე ვიყავი ბანკირი, კი. თავიდან დავიწყე სალაროში, მოლარე ოპერატორი. ძალიან გვიჭირდა. მე როცა ბანკში დავიწყე მუშაობა, ემოციურად ვიყავი აი ესე მიჯაჭვული ბანკზე და ღამე იმაზე ფიქრობ, ის ფაილი გაგზავნე თუ არა და დედლაინს ჩაეტევი თუ არა. მის რესურსი არ გაქვს ფიზიკურად, რომ რაღაცა ისეთ გრანდიოზულ იდეაზე იფიქრო. ბიზნესის დასალანჩად დაგჭირდა სიცარიელეში ყოფნა? კი, უმუშევრად ვიყავი მაგ დროს, როცა ყველაფრიდან თავისუფალი ვიყავი და იდეამ გამიალა, რომ მე ამის გაკეთება მინდა. ესეთი ფორმულასავით შევიმუშავე. ერთი წლის განმავლობაში თუნდაც 5-5 ლარი გადადონ, დაგეგმონ სამსახურიდან წასვლა. 2-3 თვის დანაზოგი მაინც ქონდეთ, რომ სამი თვე უხელფასოდ გადარჩნენ. მე რომ არ ყოფილიყავი ბანკირი, ალბათ ეს ესეთი სტრუქტურიზებული სისტემა არ მექნებოდა და აქ შექმნილი. ეგ ჯგუფი დაიწყო 300. 300 ადამიანი დაიწყო. 300-დან. აი 24 7-ზე ვმუშაობ, იმიტომ რომ მინდა რომ მაქსიმალურად რაც მეტი ადამიანს ჩავთავ. ბაზარი მინდა გავაფართოვო. ყველა გამომწერი ჩერის მეძახის, ფერისანაც კომფორტულად ვარ და ნინოსანაც კომფორტულად ვარ.